2000-იანი წლების საქართველო. სიჩუმეში დაკარგული ოცნებები, ნამდვილი გრძნობები და ემოციები. სიჩუმე, რომელიც უთვალავს სიტყვასა და დიდ ისტორიას იტევს. რუსთაველის თეატრის ექსპერიმენტულ სცენაზე ახლა რეპეტიცია მიმდინარეობს. შემოქმედებითი ჯგუფი ბოლო დეტალებს განიხილავს და პრემიერისთვის ემზადება. თამაშ ჭილაძის SPS-ა მეპატრია მარცხალი ორ შემთხვევით აღმოაჩინე ინტერნეტში. რადიო პიესა არის, მაგრამ რატომღაც გადავწყვიტე, რომ სცენაზეც საინტერესო იქნებოდა მაყურებლისთვის მისი ხილვა. პიესა არის ოჯახზე, და სპექტაკლიც აქედან გამომდინარე არის ოჯახზე, რომელსაც აქვს ყოფითი პრობლემები და ამ ყოფითი პრობლემების გამო სცილდება რაღაც აღმატებულს, ისეთ რაღაცას, როგორც არის თეატრი, როგორც არის სიყვარული, წფელი სიყვარული ურთიერთობებში და მთავარი მესიჯი არის ის, რომ დავივიწყოთ ყოფითი პრობლემები და იმის ზემოთ გავიხედოთ და ასპარეზი დაუთმოთ გრძნობებს და შეგრძნებებს და რაღაც აბსტრაქტულს, რაც არსებობს ამ დედამიწაზე ადამიანისში და სამყაროში. სპექტაკლი ვერშემდგარი დრამატურგისა და ყოფილი მსახიობის ისტორიას ხვება. ამბავს, რომელიც 2000-იანი წლებისთვის დამახასიათებელ შტრიხებს ატარებს. ერთი ოჯახის ისტორია არის, სადაც არის სიყვარულიც, ტკივილიც, ცრემლიც, ცოტა ძალადობაც. ჩემი პერსონაჟი არის ტასო, რომელიც იყო ყოფილი მსახიობი და ახლა არის მოუწია იყოს ინგლისურის მასწავლებელი და წამოჭემულია ძალიან ესეთი თემები რა, ანუ შორს დაგვიყვანს ამაზე ლაპარაკი, თუმცა ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი პრობლემა დგას ამ ოჯახში, რასაც ჩვენ ესე განვავრცო. რაც შეეხება სპექტაკლს, ჟანრს, ეს უფრო მიუზიკლისკენ წავიყვანეთ, უფრო ასე ვთქვათ, ბევრი სხვადასხვა გამომსახველობა ამ სპექტაკლში, ანუ არ არის მარტო ერთი ვთქვათ ჟანრი, რამოდენიმე ჟანრი არის და ვფიქრობ, რომ ძალიან ესიამონება მაყურებელს, ზოგადად პრობლემას, რასაც მოიცავს. მე მგონი ისევ ჯობია, რომ დავტოვოთ ისე, როგორც არის, ნახოს თვითონ მაყურებელმა პრობლემა. და ერთი შემიძლია დავამატო, რომ ელოდება ფეერვერკი მაყურებელს. ახლა რადიო პიესის ისტორიის ახალი ფურცელი იწერება. რეჟისორის გადაწყვეტილებით ყველა მნიშვნელოვანი მონოლოგი მაყურებლამდე სიმღერით მივა. ექსპერიმენტულ სცენაზე ექსპერიმენტი კეთდება, რომელმაც ძალიან საინტერესო ფორმა მიიღო. რაღაცა მუსიკალური კომედია, რომელსაც პირადად მე პირველად ვიღებ მონაწილეობას და ჩემთვის რაღაც გარკვეული ინტერესი იყო, მე შემოქმედებითი ჯგუფი ძალიან საინტერესო, მსახიობები. მე მგონია, რომ მაყურებელი, რომელიც მოვა, დაждდება და უყურებს, მსგავსი წარმოდგენა ჯერჯერობით მე არ მინახავს ყოველ შემთხვევაში, ამიტომ რაღაცა ის განწყობა, რომელიც თეატრს აქვს და ეს ზეიმის შეგრძნებით უნდა წავიდეს აქედან. პიესას მიძინებულ ემოციებზე, გრძნობებზე, სიყვარულზე, ოცნებაში დაკარგულ ბედნიერებაზე მაყურებელი 14 და 15 ივნისს რუსთაველის თეატრის ექსპერიმენტულ სცენაზე იხილავს.